საღამო მშვიდობის 17 საათი 18 წუთი ზუსტად სრულიად საქართველოში მოგესალმებით ყველას ვინც ახლა უსმენს ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღას რადიო არ დაიდარდოს დღეს პარასკევია და ეთერშია რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად ძალიან ბევრი თქვენთვის აყვარელი მომღერალი გვესტუმრება დღეს ძალიან ბევრი კარგი ახალი სიმღერა დაპრემიერდება და დარწმუნებული ვარ თქვენი რადიო მიმღები ჩვენს ტალღაზე ჩვენს უდარდელ იღბლიან და პოზიტიურ ტალღაზე იქნება მომართული მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები ეს გახლავთ ძმები ნუცუბიძეები ოთო და გიორგი და ასევე ლადო გურგენიძე მივესალმები ჩვენს სტუმრებს მოგესალმებით საღამო მშვიდობის დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის სხვა შეიძლება მინდა აქვე სანამ გადაცემას დავიწყებდეთ და ვისაუბრებდეთ და მოვისმენდეთ ცოცხალ შესრულებას და ახალ სიმღერას დავაპრემიერებდეთ აღნიშნო რომ ჩვენს საღამოს ეთერში ერთ-ერთ გამოკითხვაში ერთ-ერთი თემის დროს რომელიც იყო წამოჭრილი ჩვენს ტალღაზე რამოდენიმე ადამიანმა მსმენელმა დაასახელა ძმები ნუცუბიძეები მათ ძალიან სურდათ ის რომ თქვენ მოსულიყავით ჩვენთან სტუმრად და ფიქრობ ჩვენს ერთგულ რადიო მსმენელებს ძალიან გაახარებთ მოკლედ ამის თქვა მინდოდა დღეს თქვენი სტუმრობა მადლობა საღამო მშვიდობის და როგორ ხართ მოგესალმებით კიდევ ერთხელ მივესალმებით სრულიად საქართველოს და თქვენ მსმენელებს და მადლობა მინდა გადაუხადო იმ ხალხს რომელსაც მოსწონ ჩვენი სიმღერა გვისმენენ და ვაფასებენ ძალიან კარგი დღეს ესე იგი გაუმრავლდით აშკარად არ მეჩვენება კი ვამბობდი ეთერს მიყმანოთ ცოტა რაღაცა მოვანდებები მაქვს მეთქი მაგრამ ორნი არ ხართ სამნი ხართ და იქნებ აგვიხსნა და რა ხდება ხო სამნი ვართ ან რაღაც საომავლო გეგმები გვაქვს რაღაც სრულებები შეგვაქვს და ხო და მოდი უფრო ბენდის სახით ა ბენდი პატარა რაღაც ბენდის სახით უფრო ცოცხალი მუსიკა გვინდა რაღაც ვცდილობთ ახალი სიმღერების წავამატეთ რამოდენიმე ჩავწერეთ ახალი სიმღერები საკუთარი სტუდია გვაქვს სად არის თქვენი სტუდია? ო, ჩვენი სტუდია არის წნეჩი. ჰაერზე. სუფთა ჰაერზე ხართ, რაგინა, კოვიდი არ მოგეკარებათ. ის. ისე კოვიდ გადატანილები ხარ ეს თუ არა? კი ბატონო. კი, ყოველს ჰქონდათ კოვიდი ხა. მე არ. საშიშები არ ვარ. საშიშები ხო. ა პრინციპში არც მეშინოდა არის დროს და როცა არ გეშინე, უფრო არ გეკარება, მიხდი? მე რაღაცა ესე გამოვიარე, ეს 4 ტალღა. მე 5 ტალღას მოახლოვდები. ა, კარგი. ესე იგი წნეჩი გაქვს სტუდია? და ეს ახალი გახსნილი სტუდია, იმიტომ მანამდე ანუ აქ რომ იყავით, ანუ არ გითქვამთ არას დროს, ხო? ჩვენი რაღაც შინაურული სტილის სტუდია გვაქვს, სადაც ანუ იქ ცხოვრობთ და იქ გაქვთ სტუდია. წმეთის სკოლაში გავაკეთეთ, ეგრეთ წოდებული სტუდია. საბავშვო სტუდია, ხო? თან მოსამზადებელია, მოამზადებთ ახლა გიტარაშიც, ბანდურშიც, ხატვაში, ასე შემდეგ. ანუ ყავთ მოსწავლეები უკვე. კი, ცოტა კორონა გვიშლის ხელს, მაგრამ ხა, ნუ კოვიდი გვიშლის, კი, ხა. თან ხო გვაქვს ჩამწერი სტუდია, სადაც ჩვენ თვითონ წერთ. ესე იგი, როგორც მივხვდით, თქვენ სამივე ჯერჯერობით, ანუ ხართ ერთად წარმოდგენილები ამ საბავშვო სტუდიაშიც და თქვენს ხმისჩამწერ სტუდიაშიც, სადაც იქმნება თქვენი რეპერტუარი, თქვენი სიმღერები. კარგი. ახალ სიმღერას არ ამ დავაპრემიერებდეთ, მე ძალიან მიხარია, რომ ეს გიტარას ვხედავთ ყველა და ასე რომ მე ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენებ, რომ გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ გვისმინოთ ჩვენს ტალღაზე, ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე, ასევე შეგიძლიათ გვიყოროთ ჩვენს Facebook გვერდზე, რადიო არ დაიდარდო და ემიგრანტები მოვიკითხოთ აქვე დიდი სიყვარულით, იმიტომ რომ ყოველდღურად ხშირად გვეხმიანებიან, გვისმენენ. კარგით, ეხლა მითხარი ლაივში ამ სიმღერას წარმოგვიდგენთ. ლაივში შეგისრულებთ სიმღერას, რომელიც თქვენთან გვაქვს დაპრემიერებული. ქვია სიმღერას ღამის ღაპარი. ჩვენი საავტორო სიმღერაა. ტექსტიც ჩვენია, მუსიკაც ჩვენია, ჩაწერილია ეს სიმღერა ზაზა გოჩიტაშვილის სტუდიაში. ანუ არანჟირება ზაზას ეკუთვნის. და იცი რა მაინტერესებს ახლა თქვენ სტუდიაზე რომ ისაუბრეთ, რომელიც წნეთში არის, არანჟირებას ვინ გააკეთებს ამ სტუდიაში? ჩვენი სტუდია, რომელიც არის წნეთში, ბოლო ორი სიმღერა არის ჩემი არანჟირებით გაკეთებული და მასტერინგი არის ზაზა გოჩიტაშვილის გაკეთებული. გასაგებია. კარგი, მოდი შემოგთავაზეთ მაშინ ეს სიმღერა, რომელიც ასე იგი აღნიშნეთ, რომ ჩვენს ეთერში ჟღერს ეს სიმღერა, ანუ მსმენელმა იცის, უყვარს და ახლა ლაივში შესრულდება. ანუ სამივე ერთობლივად წარმოგვიდგენთ, ხო? კარგი, ესე იგი ძმები ნუცუბიძეები და ლადო გურგენიძე. კარგი, და მოგისმენთ. მოდით ახლა ვისაუბროთ ახალ სიმღერაზე, რომელსაც დღეს მოისმენს ჩვენი მსმენელი. ახალი სიმღერა, როგორც გითხარით, არანჟირება გვეკუთვნის ჩვენ.
ჩვენ სტუდიაში გავაკეთეთ არანჟირება. ზაზა გოჩიტაშვილთან დაიმიქსა და დამასტერდა. ტექსტი გახლავთ გიორგი ოქროპირიძის, მუსიკა გახლავთ ოთარი ნუცუბიძის. ეს ერთიანი ძალებით მე ჩემს ძმამ და ლადო გურგენიძემ შევქმნით ეს სიმღერა. გასაგები, ანუ ახალია ხო სიმღერა, ეხლა შეიქმნა, ანუ ახალი სიმღერა. სამომავლო გეგმის რაც შეეხება, ანუ გასაგებია სტუდია წყნეთში, თქვენი ხმის ჩამწერი სტუდია და პლუს ბენდი, ესე იგი, ხო? კი ბატონო. სამომავლო გეგმები გვაქვს ის, რომ გვინდა რომ ცოტა გავფართოვდეთ, იმ ხრივ, რომ უფრო ცოცხალ მუსიკაზე გვინდა რომ გადავიდეთ, არა მინუსებით და უფრო ბენდით გვინდა. ხო, მაგრამ ეს ხო საკმაოდ ძვირის ამოვნება. კი, მაგრამ ვცდილობთ, რომ დღესდღეობით უფრო გვინდა რომ ესე გავაკეთოთ, რომ უფრო მსმენადია, უფრო კარგი მოსასმენია. კი, თავისთავად დაგეთანხმებით, თუმცა საკმაოდ ძვირია ეს ყველაფერი, ანუ ბენდის შენახვა. იგივე ამ ყველაფერს ჭირდება რეპეტიციები, ხო მასია? და ძირითადი, ანუ თქვენი რეპერტუარი იქნება თქვენი სიმღერები, ხო? კი ბატონო, არ თქვენს მიერ შექმნილი კავერი არ გქონია ყველა ჩვენი სიმღერა. დააპირებთ ზოგადად კავერებზე მუშაობას თუ? ჯერჯერობით არა. ჯერჯერობით არა. საკუთარი სიმღერები შემოიფარგლებით, ესე იგი, ძალიან კარგი. კარგით, მაშინ მოდით გავაჟღეროთ სიმღერა სახელწოდებით ჩემი სიყვარული, ხო მასია? თქვენი ახალი სიმღერა ძმები ნუცუბიძეები და ლადო გურგენიძე. ახალი სიმღერა. დიდი მადლობა ჩვენთან მომბზანებისთვის. მე კარგად ყოფნას გისურვებ, ჯანმრთელობას გისურვებ, რაც ყველაზე მეტად გჭირდება დღეს და ბევრი წარმატებები თქვენ. ფიქრობ, რომ ძალიან გაახარეთ თქვენი სტუმრობით, თქვენი გულშემატკივრები, ყველა ის ადამიანი თუნდაც, ვინც გამოთქვა სურვილის, რომ დღეს თქვენ ჩვენი სტუმრები ყოფილიყავით. მოდით მოვისმინოთ მაშინ ძმები ნუცუბიძეები და ლადო გურგენიძე სიმღერა სახელწოდებით ჩემი სიყვარული. ეს გახლავთ ახალი სიმღერა. მოისმინეთ, შეაფასოთ, შეიყვარეთ.